მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენი მოყვებით ტაროს არხზე. სანამ გაშლას დავიწყებდეთ, სანამ ტაროს გაშლას დავიწყებდეთ, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგრჩეთ ჩემს მიერ ატვირთული ვიდეოები, პირდაპირი ჩართვები და ასე შემდეგ. Და სხვადასხვა აქტივობები. Რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ ტაროს გაშლას, ჩვენ დღეს გავშლით ტაროს ასეთ თემაზე. Რამდენად სანდო პიროვნებაა? Ენდოთ თუ არ ენდოთ? Რა გელოდებათ ჩაფიქრებულ მამაკაცთან? Ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. Შეგახსენებთ გოგოებო, რომ ტარო მუშაობს არჩევითობის პრინციპით. Რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენს არსებულ სიტუაციასთან, აი ეს ვარიანტი იქნება თქვენი. Პირველი ვარიანტი. Რა გელოდებათ ჩაფიქრებულ მამაკაცთან? Ენდოთ თუ არ ენდოთ? Რამდენად სანდო პიროვნებაა? Საინტერესო თემაა ნამდვილად. Პირველი ვარიანტი. Პირველი შეკითხვა. თქვენი ახლანდელი ურთიერთობა. Ანუ თქვენ ამ ურთიერთობაში. Მეორე. მისი ფიქრები თქვენს მიმართ. Რაც არიცით, ანუ დაფარული ფიქრები, რასაც თქვენ ვერ ხვდებით, გესმით, რას ფიქრობს ის თქვენს მიმართ. მესამე. Რამდენად სანდო პიროვნებაა? Ენდოთ თუ არ ენდოთ? ეს არის ძირითადი ჩვენი ვიდეოს თემა, სათაურიც ესეთი აქვს. მეოთხე. Როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? Როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? Რამდენად არსებობს ამ ურთიერთობაში დაოჯახების პერსპექტივა? Და მეექვსე. ტაროს რჩევა. Რას გირჩევთ ტარო? ესე გამოიყურება ჩვენი სქემა. Პირველი შეკითხვა. Თქვენი ახლანდელი ურთიერთობა, ანუ თქვენ ამ ურთიერთობაში. Თქვენ ამ ურთიერთობაში თავს გრძნობთ მშვენივრად, საზეიმოდ, მეგობრებს უზიარებთ თქვენ შთაბეჭდილებას, თქვენს სიხარულს. გესმით, იმდენად აღფრთოვანებული ხართ თქვენი ახლანდელი ურთიერთობით, ჩაფიქრებულ მამაკაცთან. მეორე. Მისი ფიქრები, ჩაფიქრებული მამაკაცის ფიქრები თქვენს მიმართ, რაც არიცით, ანუ მისი დაფარული ფიქრები, რაც არიცით. ჩაფიქრებული თქვენს მიერ ჩაფიქრებული მამაკაცი ძალიან დარწმუნებულია თავის ძალებში და შეიძლება ითქვას ის გამარჯვებულია, რომ თქვენ მისით ხართ მოხიბლული. მოდით აბა რა იფარება ამ პიროვნებაში. აბა ვნახოთ. Რა იმალება ამ პიროვნებაში, თუ არის ასეთი თვისება? აბა ვნახოთ, რას მალავს. Ან იქნებ არც არაფერს არ მალავს, ხო? ხო ესეა. ვნახოთ აბა. დაფარული ინფორმაცია ამოვიდა, მაგრამ ჩემი აზრით არ უნდა იყოს ცუდი ადამიანი. ხო. იცით რა არის, ეხლა ნახეთ, ეხლა გეტყვით მე თქვენ. ეს პიროვნება მთლიანად არ იხსნება, მაგრამ თვითონ როგორც პიროვნება არის კარგი. მაგრამ მისი წარსულია თუ რაღაცა მალავს, რაღაცას თავის წარსულს, რაღაცა ინფორმაციას ძალიან როიტყვიან მონდომებით, რასაც ის არამჟღავნებს. მაგრამ დადგება დრო ძალიან მალე, რომ ეს მისი ინფორმაცია თქვენს ყურამდე მოვა. Და ეს ძალიან, იცით როგორი რაღაცაა, რომ თქვენ ეს უნდა იცოდეთ. გესმით? თქვენ ეს უნდა იცოდეთ, ეს ინფორმაცია, ეს თქვენთვის დაფარული ინფორმაცია.
Oșotoși samartlianoba amas moitxos, ro tken itsodet es informatsia. Meore. Shemdeg mesame shekitva aris ramdenat sando pirovneba, endot tu ar endot. Ramdenat sando pirovneba, chemo garko. Ai am kartit ukve nelnela ragatsebi irkveva ukve es adamiani aris. Საკმაოდ დაკეტილი, ჩაკეტილი პიროვნება, რომელიც არ ამჟღავნებს თავის გულის ნატებს და შეიძლება ითქვას ძალიან აი რო იტყვენ თავხედობს კიდევაც, თავხედობს, იცით, რა მხრივ რა აზრით ვამბობ, იცით, ამას იცით, რომ თქვენ უნდა იცოდეთ ის რასაც ეს მალავს ეს პიროვნება და ძალიან გულმოდგინეთ მალავს აი ამ რაღაცას, ამ ინფორმაციას და იცით აღწევს კიდევაც წარმატებას და თავის ჩანაფიქრებს, რაღაცა გეგმებს, თავის მიზნებს აღწევს კიდევაც მშვენივრად, აი ასეთი ხასიათით და ასეთი მიდგომებით. მეოთხე, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა და ვნახოთ. Ცეთრა არის აი თქვენი ურთიერთობა აი ამ არგანის მიხედვით ამ ეტაპზე შეიძლება ითქვას ძალიან საზეიმოდ ჩანს, ძალიან კარგად, ძალიან პოზიტიურად სხვების დასანახად, სხვების თვალში. მოდით ვნახოთ აბა რა არის სინამდვილეში, რას ნიშნავს ეს. აი რას ნიშნავს ეს ჩემო კარგო, ეს არის მოჩვენებითი თქვენი ძალიან ისეთი მოჩვენებითი ურთიერთობა, რის მიღმაც რის სიღრმეებშიც როიდან წყალქვეშა დინებებია, ძალიან ისეთი და არაჯანსაღი აზრები, რასაც აუცილებლად მოეფინება ნათელი. Შემდეგ ეს მე რამდენი იყო? მეოთხე, ხო? მეოთხე და მეხუთე ახლა. რამდენად არსებობს ამ ურთიერთობაში დაოჯახების პერსპექტივა? ვნახოთ აბა რამდენად არსებობს. ამ ურთიერთობაში არის დიდი პერსპექტივა დაოჯახების. დიდი პერსპექტივა. მაგრამ კიდევ გეუნებით, ფრთხილად იყავით ჩემო კარგო, გათვალეთ ყველაფერი. გესმით? არის ნამდვილად დაოჯახების პერსპექტივა. Ეს ინფორმაცია გეცოდინებათ თქვენ და უფრო მეტად ფრთხილად იქნებით. Და მეექვსე, რას გირჩევთ ტარო აბა ურთიერთობაში? Რას გირჩევთ ტარო? Ტარო გირჩევთ, ჩემო კარგო, რომ არო გირჩევთ, ეხლავე გეტყვით სულ ყოფილად უფრო მეტ ინფორმაციას. ტარო გირჩევთ, ჩემო კარგო, რომ დაასრულოთ ეს ურთიერთობა, რაც შეიძლება მალე და მალე გაარკვიეთ რაღაც რაღაცეები. გესმით? მალე გაარკვიეთ რაღაც რაღაცეები, რომ მერე გვიანი არ იყოს უბრალოდ. გესმით? რომ მერე არ იყოს გვიანი. იმიტომ რომ აქ ჩანს რაღაცა ისეთი დაფარული რაღაც ინფორმაციები, საჩვენებლად თითქოს ლამაზი, აგზეიმია, იქ რაღაცა აი აქაც კიდევ რაღაც ისეთი მოჩვენებითი ზეიმი, აქაც კიდე დაოჯახება ჩანს, მაგრამ აი აქ, აი ესეც და ესეც. აი ნახეთ, აი ესეც არ მომწონს, აი ეს ინფორმაციები არ მომწონს ჩემო კარგო და იყავით ფრთხილად. შეიძლება თქვენ გიღირდეთ ახლა ასეთი ურთიერთობა, რომ დაოჯახდეთ, მიაღწიოთ რაღაცას იმას ამას, მაგრამ ფაქტის წინაშე არ დადგეთ მერე მოგვიანებით, გესმით? და ამიტომ ეს ყველაფერი ინფორმაცია გაითვალისწინეთ სათქვენოდ. ეს იყო პირველი ვარიანტი. და ჩვენ ვსაუბრობთ ჩაფიქრებული მამაკაცის ფარულ აზრებზე, რაც თქვენ არ იცით. ვარიანტი მეორე. Და ვსაუბრობთ თემაზე. რა გელოდებათ ჩაფიქრებულ მამაკაცთან? ენდოთ თუ არ ენდოთ? რა ფარულ ფიქრებს
რაფარული ფიქრები აქვს მამაკაც, რაც თქვენ არ იცით. პირველი შეკითხვა, თქვენი ახლანდელი ურთიერთობა, მეორე მისი ფიქრები თქვენს მიმართ, რაც არ იცით. მესამე, რამდენად სანდოპიროვნება. მეოთხე, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა. მეხუთე, რამდენად არსებობს ამ ურთიერთობაში დაოჯახების პერსპექტივა. Da, mecuse, raz gircevt taro. Apoi, nahut. E sari meore varianti gogoebo. Irveli. Tkveni hlandili urtiertoba. Tkven am urtiertobaši. Tkven am urtiertobaši. Hla nahit rahteba. Aka aricit echa. Tkven logur mo ikcit. Ipikrot, aripikrot. Tang zisken e urebit. Ar vici gangzaureba gindat, sadme magram icit ra aris, tan ar gindat aka urubis datoveba. Tkven khart absolut urat tavisupali adamiani, roiton damoukidebeli adamini, icit tkveni mizani, tkveni gegmebi, roiton shemdgari pirovneba khart, icit rasats aketebt. Icit rogori ragatsa rom shaqvarebulis datovebats ar gindat, magram gangzaurebats gindat, vinaidan es tkven gjirdebat. Ხო, აი ესეთ სიტუაციაში ხართ, აი ვერ გაგიკეთებიათ რაღაც აი ესეთი გადაწყვეტილება. მეორე, მისი ფიქრები თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ, მისი ფიქრები თქვენს მიმართ. Მისი ფიქრები არის ასეთი, შემოკარგო რაღაცა ურთიერთწინააღმდეგობაში მოდიხართ თქვენ, თითქოს ხასიათებით ვერ ეწყობით, მაგრამ ის მაინც თავისას აკეთებს, რომ რაღაცნაირად ყოველთვის ცდილობს, რომ თავისი გაიტანოს თქვენთან. არის თუ არა ასე, რომ თავისი სიტყვა და თავისი რაღაცა ისგა პრინციპები გაიტანოს? მესამე აი ეს მესამე, რამდენად სანდო პიროვნება. Რამდენად სანდო პიროვნება. იცით, სანდო პიროვნება ნამდვილად არის, არ არის ცუდი პიროვნება, მაგრამ ნახოთ, ნუ ავჩქარდებით ჯერ, ნახოთ როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა. ო, ეხლა უკვე ნახეთ რა ამოვიდა. თქვენი ურთიერთობა და ამოვარდა დემონი. აბა ვნახოთ ეხლა რასთან არის დაკავშირებული ეს დემონი, რა ხდება. რისი თქმა უნდა, აი ამ კარტს თქვენს ურთიერთობაში რატომ გამოჩნდა ეს დემონის არკანი? აბა ვნახოთ რატომ გამოჩნდა. Ხო, რაღაცა გიშლით ხელს, შემოკარგო, რაღაცა გიშლით, არ ვიცი, ავადმყოფობა გიშლით ხელს, რაღაც ავადმყოფობა ჩანს, იცით? აბა მოდით ვნახოთ იმ მამაკაცს, ჩაფიქრებული მამაკაცის მხრიდან ხომ არ არის ეს ავადმყოფობა? აბა რომლის მხრიდან ჩანს ეს ავადმყოფობა? აბა ვნახოთ. რაღაცა არ არის კარგი სიტუაცია, არაჯანსაღი სიტუაცია ჩანს, შემოკარგო, რაღაც ავადმყოფობას აქვს ადგილი. ან თქვენი მხრიდან, ან მისი მხრიდან. ამ შემთხვევაში რაღაც ან ავადმყოფობა, ან თვითონ სიტუაცია, რაღაც აი ესეთი ძალიან დამძიმებული რაღაც სიტუაცია, კონფლიქტური. ეს მეოთხე და მეხუთეც ნახოთ ახლა, რამდენად არსებობს ამ ურთიერთობის დაოჯახების პერსპექტივა ამ ურთიერთობაში. Ამ ურთიერთობაში, ნუ ეს სასიამოვნო კარტია, სასურველი კარტია, მაგრამ ნახეთ რა ხდება. ეს რაღაც წარსულთან გაკავშირებთ. წარსულის კარტია, რაღაც სასიამოვნო, სასურველი მოგონებები ვისთან? აბა არა, ეს ვიღაცა ქალია ჩართული ამ ურთიერთობაში, ვიღაცა ქალია ამ ურთიერთობაში, თითქოს წარსულიდან მოდის აი ეს ქალი და სავარაუდოდ აი ეს ქალი ამღურებს ამ ურთიერთობას, ჩემი ვარაუდით. და მეექვსე ვნახოთ, აბა მეექვსე, ტაროს კარტი რას გირჩევთ? ტაროს კარტი გირჩევთ, შემოკარგო. Taros karti girchevt, rom tkvens gulis khmas, tkvens kvetsnobiers daugdot quri. Aba vnakhot ras girchevt. Kho ragatsa siptkhilisken mogizodebt taro, ai kidev siptkhilisken
რაღაც ახდება ჩემო კარგო და ძალიან ფრთხილად და ფხიზლად იყავით. არ ვიცი, ავადმყოფობა თუ რაღაცა სიტუაციის გაფუჭება, რაღაცა სიტუაცია მძიმდება, კონფლიქტური თუ ავადმყოფობა შემოდის, იცით რაღაცა. Da, ai arbitrii colot, ima zgisurutrum, i-ot jump telata, argat pșidova conodet. E si cum neore variante, ce mu carge pe gogo, e poi segi, dar o scars șlim, sam variante, e saris neore variante, da, cu ce ești variante? Da, sau brut, asit tema se, rage o debat ce a picrebul mama gazdan. Da, endot tu arendot, randenat sandu pirovneba, misi pikrebit kvens mimat rats aricit. Pirveli, tkveni ehandeli urtiertoba, misi pikrebit kvens mimat, mesame, randenat sandu pirovneba, endot tu arendot, meotre, rogor ganvitardeba tkveni urtiertoba, da, mehute, da, ochehevis perspectiva randina tarsebobs am urtiertobashi da bolos taros rcheva. Taros rcheva. Pirveli, tkveni urtiertoba, es ari mesame varianti. Tkveni urtiert, tkven am urtiertobashi khart zalyan gamaqopili, ro tkven gabruebuli am siqvarulis gznobebi da emotsiebit. Da bedinirat gznobt tas tkveni partnerit meore meore misi pikrebit kvens mimart rats aricit misi misi pikrebit kvens mimart aris khalk chemo kargo galbatono ai arafit ai tlianat savsia gznobebit kvens mimart akharicis gulia moigos sulia moigos da gachukot ai mzat aris mesame randinat sando ari es pirovneba. Randinat sandua espironeba. Espironeba e citra are zalienat sandua ce mu carcora. Mengonit cu un anerviu le tampironeba. Zimitom rom chance misi, misi picrebi, misi sevda, turugur moicces. Mutita pacve, vnahot tkveni, zegavlina ampironeba se rogoria. Vnahot tkveni zegavlina ampironeba se rogoria. Tkveni zegavlina ampironeba se. Ai tkven ძალიან ძალიან პოზიტიურად მოქმედებთ, მაგრამ მოდით მაშინ აბა ვნახოთ რა ხელი შემშლელი ფაქტორია, რა ნერვიულობ ამ ადამიანს, რა ხელი შემშლელი ფაქტორია. Იცით რა არის, არაფერი ხელი შემშლელი ფაქტორი, პირიქით ყველაფერი კარგად იქნება, ყველაფერი, მაგრამ აბა რაღაცა სევდა ჩანს ამ პიროვნების ფიქრები ჩანს, რაღაც სევდა რაშია საქმე ამ ადამიანს. Ragața aris, ragața sevda chans am pirovnebis. Ehla ari ragața situația. Ragața situația. Aba rogor axtsevs am situațias tas. Kho ai, ragața situația, ragața ar aqs kargi situația amjerat. Da, ai am situațiidan es gamarjvebuli gamodis, ai shvenivrat kargat gamodis. Ragața pulis finansebtan dakavshirebit mas aqs problema. Modit aba vnahot ekhla meotkhe rogor ganvitardeba tkven shoris urtiertoba. Tkven shoris urtiertoba ganvitardeba zalyan kargat, patiosani adamiania, ketilsindiseri adamiania. Da tkven misgan miigebt ragats karg informatsias, rats gagekhardebat, gagekhardebat tkven. Vnahot ekhla mekhute. Mehute, randinat arsebobs am urtiertobashi, da ojahebis perspectiva, randinat arsebobs, da ojahebis perspectiva, shemokevle, nahet ramagaria, nahet, nahet, agardia movida, da ojahebis perspectiva, nahet. Ugoria. Da meguse. Მეექვსე ტარო რას გირჩევთ ტარო ჩემო კარგო და გირჩევთ ტარო რომ იყოთ ფრთხილად, მაინც რაღაცა სიფრთხილისკენ მოგიწოდებთ.
რაღაცა ინფორმაციასაც გაიგებთ, შემოკარგო, არ არის ისეთი სერიოზული ინფორმაცია, რაღაც არასასურველი ინფორმაცია იქნება და მოდით ამ ყველაფერს როგორ გადავახავთ. Ხო, რაღაცა კონფლიქტური სიტუაცია ჩანს, მაგრამ თვითონ პიროვნება არის ძალიან კარგი და მიგირჩევდით, რომ არ დაკარგოთ ეს პიროვნება. Ხო, აი ესეთი იყო ეს სამი ვარიანტი, შემოკარგებო. Da, ჩვენ ვისაუბრეთ, ესე იგი, რა გელოდებათ ჩაფიქრებულ მამაკაცთან, რამდენად სანდო პიროვნება, ენდოთ თუ არ ენდოთ, და კიდევ რამდენად არსებობს ამ ურთიერთობის დაოჯახების პერსპექტივა. Და კომენტარეთ ვიდეო, მინდა გისურვოთ ყველაფერი კარგი, ჯანმრთელობა, კეთილდღეობა და აი ესეთი ურთიერთგაგება. Da, მინდა აქვე შეგახსენოთ, რომ გარდა ესეთი საჯარო გაშლებისა, თქვენ შეგიძლიათ ისარგებლოთ ჩემი მომსახურებით პერსონალურად ონლაინ გაშლა WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით. Ვიქნებით მხოლოდ მე და თქვენ, თქვენ დასვათ შეკითხვებს, ტარო კი პასუხებთ. Მე ვიქნები მხოლოდ შუამავალი და ინფორმაციის მომწოდებელი, ასე ვთქვათ. Გისურვებთ ჩემო კარგებო წარმატებას, ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას, ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.